ნაცარ ქექია. იყო და არა იყო რა, იყო ერთი რძალ მაზლი. მაზლი საშიდელი ზარმაცი და ზორბა ტანისა იყო. არაფრის გაკეთება არ შეეძლო. სულ ბუხართან იჭდა, ხელში ჩხირი ეჭირა და ნაცარსა ქექავდა. ამისათვის ნაცარ ქექია დაარქვეს. რძალი ეუბნებოდა. კაცო, აქეთ ამოდეკ, იქეთ მიდეკ, იმუშავე და ოჯახში რამე შემოიტანე. თორე მე შენ რჩენის თავი არ მაქვსო. რძალმა ვერაფერი ვერ გააწყო. მაზლი სულ ბუხართან იჭდა და კარში ვერას გზით ვერ გაიტყუა. აღდგომა დღეს ნაცარ ქექია ძლივს წირვაზე წავიდა. წირვის შემდეგ სახლში რომ დაბრუნდა რძალმა კარი ჩაუკეტა და შინ აღარ შემოუშვა. ნაცარ ქექიამ რძალს საგზაოდ ერთი გუდა ნაცარი, სადგისი და ახალი ყველის თხოვა და გზას გაუდგა. ბევრი იარა თუ ცოტა იარა, არ ვიცით, ერთ დიდ წყალს კი მიადგა და მეორე ნაპირს უშველებელი დევი დაინახა. დევი წყალს დასწაფებოდა და სვამდა. ნაცარ ქექია ძალიან შეშინდა. მაგრამ რა უნდა ექნა? ერთი გზის მეტი არ იცოდა. იმ გზით ისევ შინ რძალთან უნდა დაბრუნებულიყო, თუ არა და დევის საუზმე გამხდარიყო. იფიქრა და ბოლოს ეს მოიგონა. აბა გავივლი და მტვერს დავაყრმებო. ნაცარ ქექიამ გუდას სადგისი უჩხლიტა და რომ გაი არ გამოიარა დიდი მტვერი დადგა. იქიდან დევი გაოცდა. შეშინა კიდეც. ქვა აიღო და გამოსძახა. აბა ამ ქვას წყალი გამოადინეო. ნაცარ ქექიამ უცებ ახალი ყველი ამოიღო. თან დაიხარა ვითომ ქვა ავიღეო. მაგრად მოუჭირა ხელი და წყალი თქრიალით გამოადინა. დევს კი შესძახა. აბა აქეთ გამოდი. ხარს შემისვი და წყალს გამიყვანე. ფეხის დასველება არ მინდაო. დევი მაშინვე გამოვიდა. ნაცარ ქექია მხარზე შეისვა და უთხრა. ოჰ, რა ძალიან მსუბუქი ყოფილხარო. ეს იმიტომ, რომ ერთი ხელი ცაზე მაქვს მოკიდებული და თუ ხელი გაუშვი, მაშინ ვეღარც კი დამძრავო. რა კი ეგრეა, აბა გაუშვი ხელიო. უთხრა დევმა. ნაცარ ქექიამ სადგისი ამოიღო და დევს კისერში ჩაურჭო. დევმა საშინელი ყვირილი მორთო და სთხოვა. ხელი ისევ ცისთვის მოეკიდა. როდესაც წყალს გავიდნენ, დევმა უთხრა. წამოდი დღეს, სადილად მეწვიეო. ნაცარ ქექია შეშინდა, მაგრამ რას იზავდა, უნდა წაყოლოდა. დევისას რომ მივიდა, ნაცარ ქექიას დევის სახლი ძალიან მოეწონა. გაინახა ვეება კეცი ხმიადით ბუხარში იყო შედგმული. დევი სადილის მოსამზადებლად წავიდა და ნაცარ ქექიას დაუბარა. ხმიადისთვის ყური ეგდო. არ დამწვარიყო. ნაცარ ქექიას უნდოდა კეცი მოებრუნებინა, რადგან დაინახა, რომ ერთი გვერდი ძალიან შესწითლებოდა. როგორც კი კეც ხელი მოკიდა, მაშინვე გადმობრუნდა კეცი და ნაცარ ქექია ქვეშ მოყვა. ბევრი ეწვალა, მაგრამ კეცის ქვემოდან ვერ გამოძვრა. დევები შემოვიდნენ ოთახში და სტუმარი კეცის ქვეშ მოყოლილი რომ დაინახეს, გაკვირდნენ. კაცო, ეგ რა გიქნიაო? შეეკითხა ერთი დევი. მუცელი ამტკივდა ძალიან და თბილი კეცი მუცელზე დავიდე, ეგებ როგორმე მკივლმა გამიაროს მეთქი. ეხლა კარგად ვარ და აიღე კეციო, უთხრა ნაცარ ქექიამ. სუფრას რომ მიუსხნენ, დევებს ღვინო შემოელიათ. აიღეს დიდი კონა და ნაცარ ქექიას უთხრეს. თუ ძმა ხარ, გადი ეზოში ქვევრია, ამ ხელადით ღვინო ამოიღე და მოგვიტანეო. ნაცარ ქექია შეეშინდა, უშველებელი კოკა რომ დაინახა, მაგრამ მაინც გავიდა ეზოში და დიდხანს არ დაბრუნდა. დევებს მოსწყინდათ ლოდინი. გავიდნენ და ნახეს. ნაცარ ქექიას აეღო ბარი ხელში და ქვევრის გარშემო მიწას თხრიდა. მაგას რა შვებიო? კითხეს დევებმა. სჯობია მთლა დამოიღო ქვევრი და ისე დავლიოთ, თორემ პაწაწინა ხელადით მოტანა ადამიანს მოსწყინდებაო, უთხრა ნაცარ ქექია.
დევმა იფიქრეს, ჩვენ 9 ძმათ ძლივს ჩავსვით ცარიელი ქვევრი და ეს კი მარტო აპირებს სავსე ქვევრის ამოღებას. შემდეგ თვითონ დევებმა ავსეს ხელა და ღვინით და შეუდნენ სადილს. ამ დროს ერთმა დევმა დაახველა. ნაცარქექია ჭერს მიეკრა. დევებმა მაღლა იხედეს და ნახეს, ნაცარქექია ჭეში კოჩს ეჭიდება. კაცო, მან რა მაგიყვანა, რასაკეთებო? როგორ გაბედეთ, ჩემწი დახველებაო, უთხრა ნაცარქექია. ეს კეპლა უნდა ჩამოვიღო და სულ გვერდები აგიწვათო. დევები ძალიან შეშიდნენ. ჩვენ 9 ძმათ ძლივს მოვიტანეთ თითო ხე და ეს კი წკეპლას ეძახისო. შეშინებული დევები სახლიდან გავარდნენ და დაიფანტნენ. ნაცარქექია როგორც იყო, ბობხით ჩამოძრა და დევების ოჯახს დაეპატრონა. ერთ დევს გზაზე მელა შეხვდა და ჰკითხა: დევო, სადმირბი ხარ? რა დაგმართნიაო? რაღაც ადმირბი ვარ. ჩვენთან ერთი კაცი მოვიდა, კინაღამ დაგხოცაო. თევმა უამბო, როგორ იყო ის კაცი. მელიეს გაეცინა. ის ხომ ნაცარქექია, საცოდავი კაცი. რადგან არასაკეთებდა, რძალმა სახლიდან გამოაგდო. მე იმათ კარგად ვიცნობ, რაც კაცმები ყავდათ, სულ მე გავუჩანაგეო. წამოდი, როგორ შეგეშინა, მაგლა ჩარმაო, უთხრა მელია. ვერ გენდობიო, უთხრა დევმა. მელია ბევრს ეხვეწა. მაშინ რომ არ მიღალატო, მოდიო, ამ თოკით წელზე გამომებიო, უთხრა დევმა. მელიამ თვითონ მოიბა თოკი და მეორე ბოლო დევს გამოაბა. დევი ისევ დაბრუნდა თავის სახლში თოკ გამომული. ნაცარქექიამ მელია და დევი რომ დაინახა, ძალიან შეშინდა, მაგრამ რაღაც იზავდა. მაშინვე კარში გამოიგება და მელიას დაუწახა. ახ, შესაძაგელო, ჩემი 12 დევი გემართა და მარტო ერთი მოკავსო? დევს ისე შეეშინდა, რომ თოკი გაგლიჯა. მელია სულთლად დაფლითა და თვითონ 9000 იქით გადაიკარგა. ნაცარქექიამაც დევების სარჩო და სიმდიდრე, რაც კი რა მქონდათ, სულთლად აკლემებს აკიდა და თავის რძალთან წაიღო. ძალი გავდიდრა და ისევ დაიწყეს ტკბილა ცხოვრება. ჭირი იქა, ხიდი აქა, ქატო იქა, ფქვილი აქა.